მოგესალმებით, მეგობრებო, ჩვენ კვლავ ხვდებით ერთმანეთს ქართული არხის ეთერში, უცნობი მედია ჰოლდინგის პროექტით, ჩემი ბლოგით, გიორგი ფოფხაძის ბლოგით, აი ევროპა. მოგითხრობთ ევროპაში მიმდინარე მოვლენებზე, ევროპაში მომხდარ ამბებზე. რა ხდება ევროპაში? პირველ რიგში დღეს არის კათოლიკური და პროტესტანტული აღდგომის დღესასწაული ევროპაში. ევროპის კონტინენტი აღნიშნავს, ანუ ევროპის კონტინენტის ის ნაწილი, რომლებიც გრიგორიანული კალენდრით მუშაობენ, აღნიშნავს აღდგომის ბრწყინვალე დღესასწაულს. ულოცავთ ყველას, ვინც ამ დღეს აღნიშნავს აღდგომის დღესასწაულს. რა თქმა უნდა, ჩვენ კიდევ დაუბრუნდებით აღდგომის დღესასწაულს და აღდგომის დღესასწაულს წირვას განახებთ, როგორ ჩაიარა წირვამ კათოლიკურ ტაძარში, რა შეზღუდვები იყო დაწესებული, როგორ რანაირად და როგორ იზეიმეს კათოლიკებმა საფრანგეთში აღდგომის ბრწყინვალე დღესასწაული. მანამდე კი მოგითხრობთ რა ხდება ევროპაში. ევროპაში ისევ ჩაკეტილები ვართ, უფრო წინ წავედით და საფრანგეთშიც ისევე როგორც ბელგიაში დავკეტეთ სკოლები, მთავრობის გადაწყვეტილებით დაიკეტა სკოლები, იმიტომ რომ საფრანგეთი ისევე როგორც ბელგია და ისევე როგორც ევროპის სხვა ქვეყნები ოფიციალურად შევიდა კორონავირუსის პანდემიის მესამე ტალღაში. 50,000 კაცი იყო წუხელი და დღეს დილით კორონავირუსით ინფიცირების დღეღამური მაჩვენებელი. ძალიან დიდია, ფაქტიურად უახლოვდება ამ ნიშნულს, რომელიც გასული წლის ნოემბერში იყო, რის შემდეგაც პრეზიდენტმა მაკრონმა გამოგვიცხადა მას ლოკდაუნი, ანუ მეორე ტალღა და ლოკდაუნი და ვიყავით შობამდე ჩაკეტილები. ეხლა ისევ გამოგვიცხადეს ლოკდაუნი და ვიქნებით 2 მაისამდე, ანუ ჩვენს მართლმადიდებლურ აღდგომამდე ჩაკეტილები. სკოლებში დაიწყო ნაადრევი არდადეგები და ძალიან ბევრი საწარმო გადავიდა დისტანციურ მუშაობაზე. ეს რაც შეეხება ლოკდაუნს. ვაქცინაცია მიდის, მაგრამ ევროპაში სამწუხაროდ, ევროპაში არ ვიცი რამდენად, მაგრამ საფრანგეთში უკვე ვაქცინის ნაკლებობა, ვაქცინის დეფიციტია, თუმცა ფრანგებმა დაიწყეს აცრები და არის მსურველი ბევრი, მაგრამ ვაქცინა არის ცოტა, მიუხედავად იმისა, რომ ცოტა ხნის წინ პრეზიდენტმა მაკრონმა თქვა, რომ ივნისის თვეში ევროპა უკვე უნდა გახდეს კორონავირუსის ვაქცინის დიდი მწარმოებელი ქვეყნების გაერთიანება, საკმაოდ გაჭირვებაა ჯერჯერობით ისევ ვაქცინასთან მიმართებაში. სხვა დანარჩენი რა მოხდა? დანარჩენი არც ბევრი არაფერი, გარდა იმისა, რომ გასულ კვირაში ირანის საკითხზე იმსჯელეს ევროკავშირში. იმსჯელეს რუსეთთან ერთად, ჩინეთთან ერთად, გერმანიასთან ერთად და ამერიკის შეერთებულ შტატებთან ერთად, ხო, საფრანგეთთან ერთად, რა თქმა უნდა. ანუ 6 დიდი ქვეყანა ირანის საკითხზე, ირანის ბირთვულ პროგრამაზე ისევ შეიკრიბა და სასიხარულოა ის ფაქტი, რომ ირანის ბირთვული პროგრამის საკითხში ისევ ჩაერთო ამერიკის შეერთებული შტატების ახალი ადმინისტრაცია, რომლებმაც თქვეს, რომ შესაძლებელია სულ მალე ირანს ისევ მოეხსნას ის სანქციები, რომელიც ტრამპის ადმინისტრაციამ დაუწესა. რა თქმა უნდა, ქართველებს ჩვენ გვაინტერესებდა 7 ევროდეპუტატის მიერ გაკეთებული განცხადება იმის შესახებ, რომ შესაძლებელია საქართველოს 60 მილიონიანი დახმარება, რომელიც ნოემბრის თვეში უნდა გამოეყოს, შეუწყდეს, მაგრამ ეს რაღაცა, მოდით ესე ვთქვათ, რომ ჯერ 7 ევროდეპუტატის კერძო ინიციატივაა. მერე მეორეც ამას ძალიან დიდი პროცედურები ჭირდება. ნახოთ როგორ გაივლის ეს ყველაფერი აპრილის ბოლოს ევროპარლამენტის სესიაზე და მე უკვე მაქვს ინფორმაცია, რომ არიან ევროდეპუტატების დიდი ნაწილი იგივე საფრანგეთიდან, ბელგიიდან, ესპანეთიდან, რომლებიც აი ლიტველი და ესტონელი
ევროდეპუტატების აზრს არ იზიარებენ, მიუხედავად იმისა, რომ ეს ევროდეპუტატები ზუსტად საქართველოს საკითხებზე მუშაობენ. მე ერთმა ფრანგმა ევროდეპუტატმა ისიც მითხრა, რომ ისინი ტენდენციურები არიან საქართველოსადმი მიდგომებში. ნახოთ რა იქნება, როგორ იქნება და რანაირად იქნება. მე არც ერთი ევროდეპუტატის სახელს და გვარს სპეციალურად არ ვასახელებ, არც იმ ევროდეპუტატებისა, რომლებიც ამ წინადადებებით წადგნენ, 7 ევროდეპუტატი, მათ შორის 2 გერმანელია, ერთი მწვანეების პარტიიდან და ერთიც IPP-დან. მწვანეების პარტიას რახან შევეხეთ, ძალიან საინტერესო რაღაცა მოხდა დღეს საფრანგეთში, ფრანგულმა ტელევიზიამ გადმოცა, რომ არის საფრანგეთში ესეთი ქალაქი პუატიე. მწვანეებს არ ვაყენებ შეურაცხყოფას, მაგრამ საკმაოდ ესეთი სიშტერეს არ აქვს საზღვარები, ამაზეა ნათქვამი რა, ანუ აბდულობა, საქართველოშიც აბდულობაა, საფრანგეთშიც აბდულობაა და არ ვიცი, ალბათ მარსელიც აბდულობაა. ხო, ქალაქი პუატიეს მერმა ეკოლოგების წარმომადგენელმა, მწვანეების წარმომადგენელმა, მწვანეთა პარტიიდან, საფრანგეთის მწვანეთა პარტიიდან მიიღო გადაწყვეტილება, რომ ქალაქ პუატიეში არის ძალიან დიდი ავიაკლუბი. და ქალაქი პუატიე არის ცნობილი იმით, რომ ეს ფრანგული ავიაკლუბი ყველა საერთაშორისო ტურნირებზე, ავიასალონებზე და ასე შემდეგ ძალიან ბევრ და კარგ და წარჩინებულ სპორტსმენს დიდა ამ ავიაკლუბში და პუატიეს მერმა ადგა ბატონო და ფინანსირება შეუწყვიტა ამ ავიაკლუბს. მიზეზი არ დაიჯერებთ. თურმე ის პატარა თვითმფრინავები, რომლებიც სასწავლოდ გამოიყენება ავიაკლუბში, ეკოლოგიურ ზიანს აყენებენ ქალაქს. ატყდა ამაზე მთელი ამბები, Facebook-ში ეს გახდა დაცინვის საგანი და საფრანგეთის მთავრობამ, თლად პრეზიდენტმა და პრემიერმა არა, მაგრამ სახელმწიფო მინისტრმა ეკოლოგიის საკითხებში შუბლზე თითი მიიდო და ატრიალა და უთხრა, რომ შეცვალოს გადაწყვეტილება, სანამ სახელმწიფოს დონეზე არ გაიტანენ არა მარტო ამ საკითხს, ამ დაფინანსების, არამედ ამ მერის გადაყენების საკითხსაც. მიუხედავად იმისა, რომ ის შესაძლებელია არჩეულია ხალხის მიერ, მაგრამ სიშტერეს არ აქვს საზღვარი და როდესაც მერი ქალაქის თავი სიშტერეს აკეთებს, ეს დაუჟელი არ უნდა იყოს. ეხლა კი დავბრუნდეთ აღდგომის კათოლიკურ დღესასწაულზე და ვნახოთ რა ხდებოდა უფრო სწორად კათოლიკურ აღდგომაზე. ღვთისმშობლის ხატი ალტარზე, სადღესასწაულო მუსიკა და სააღდგომო პროცესია. მრევლი პირბადით და ანთებული სანთლებით. ეკლესია მთლიანად გავსებულია. დისტანციის დაცვა ძნელია, მაგრამ შეძლების დაგვარად სკამებს შორის 1 მეტრიანი მანძილი მაინც შენარჩუნებულია. მიუხედავად გამკაცრებული სანიტარული წესების, კომენდანტის საათის და შეკრებების შეზღუდვებისა, საფრანგეთის მთავრობამ მოსახლეობას მაინც დართონება სააღდგომო ლიტურგიას დაუბრკოლებლად დასწრებოდნენ. ეკლესიაში შემოსვლაზე ლიმიტი არ არის, ვისაც როგორ სურს, ისე ლოცულობს. ჯანდაცვის სამინისტრო და ფრანგი ვირუსოლოგები პანიკას არ თესავენ. ტელეეკრანებიდან არავინ იმუქრება, არასამთავრობო ორგანიზაციები პატივისცემით ეპყრობიან მორწმუნეების ნებას. არც ფრანგულენოვან სოციალურ ქსელში მოიხსენიებენ ტაძარში მოსულ მლოცველებს საბნელეთად. ეს ევროპა აქ ყველას მწამს პატივს ცემენ. წირვა გვიან ღამით დაიწყო და დილით ადრე დასრულდება. ეკლესიის წინამძღვარი მამა ქსავია ამბობს, რომ მოხარულია იმით, რაც ახლა ხდება. ასულ წელს ყველაფერი სხვაგვარად იყო. მხოლოდ ჩვენ ლოცულობდით დახურულ ტაძარში თქვენთვის. მაგრამ წელს კვლავ შევხვდით ერთმანეთს და ქრისტე ჩვენს გულებში ერთად აღსდგა. მიხარია, რომ ერთად ვართ ფიზიკურად და სულიერად.
სააღდგომო ლიტურგია დასასრულს უახლოვდება. ქრისტეს აღდგომას კათოლიკე მრევლი ცეკვით და სიმღერით ეგებება. აღსარებები ჩაბარებულია, ზიარებაც მიღებული. მრევლს თვითონ ურიგებენ სეფისკვერს ეკლესიის მსახურნი. სტიქაროსანი ლუი გახარებულია. ყველაფერი საოცრად ლამაზია, მიუხედავად იმისა, რომ პირბადით დგომა 4 საათი ძნელია. მაინც ძალიან კმაყოფილი ვარ, ემოციები წარმოუდგენელია. ყველა ბარიერის მიუხედავად დღესასწაული შედგა. ქრისტე აღსდგა და მე ბედნიერი ვარ. სააღდგომო წირვა-ლოცვა დასრულდა. ტაძრის წინამძღვარი მრევლს აცილებს. ევროპაში აღდგომის დილა გათენდა. დაგვემშვიდობა მამაო ჩვენს და გვისურვა ბედნიერი აღდგომა. მეც გემშვიდობებით მომავალ შეხვედრამდე, მომავალ კვირამდე. მიუხედავად იმისა, რომ აკრძალვები არის საფრანგეთში, კათოლიკური აღდგომა მაინც შედგა და როგორც მამა ქსავიემ გვითხრა, ქრისტე აღდგა ჩვენ გულებში. მიულოცოთ ჩვენს ძმებს, ჩვენს დებს, კათოლიკებს აღდგომის ბრწყინვალე დღესასწაული. მე გემშვიდობებით მომავალ კვირას ჩვენ კვლავ შევხვდებით ქართულ არხზე, ჩემი ვიდეო ბლოგით, აი ევროპა.